ფოთში კაკულიას ქუჩაზე მდებარე დევნილების საცხოვრებელ კორპუსთან სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები მივიდნენ და აქცია გამართეს. მათ იქ მცხოვრები იძულებით გადაადგილებულ პირებთან ერთად კორპუსის მიმდებარედ დაგეგმილი ღობეების მშენებლობა გააპროტესტეს. მათი თქმით, უცხოელი ინვესტორი იმ მიწის ნაკვეთზე, რომელსაც ისინი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებით იყენებდნენ, ფაბრიკის აშენებას გეგმავს. დევნილები ყვებიან, რომ ისინი ამ შენობაში 1993 წლიდან ცხოვრობენ, მაგრამ სულ მალე ეზოს გარეშე დარჩებიან და თავის რჩენასაც ვერ შეძლებენ. ჩვენ ვითხოვთ ან დაგვიმატონ ის მიწა, რომელიც არის წყარო იმის, რომ ჩვენ ვიარსებოთ, ან და გადაგვიხადონ კომპენსაცია სათითაო თითოეულ ოჯახს. ამას ვითხოვთ ჩვენ. წინა შემთხვევაში ნილ სკოტი გაეროს წარმომადგენელი არის კურსში, არის გაგზავნილი წერილი კოლექტიური ექვსი ოჯახის, რომ ყურადღება მოგვაქციოს. შეგვთავაზა, значит, პარტნიორი ორგანიზაციიდან ადვოკატი, რომელიც იმუშავებს ამ მიმართულებით. 25 წელიწადია ჩვენ ერთ და იგივე გვესმის ყველა ხელისუფლებისაგან, რომ იქნება მილიონი სამუშაო ადგილი, იქნება ფაბრიკები, ქარხნები, არაფერი არ ხდება. ერთი და იგივე ხალხი, ეს ბანდიტები, ყაჩაღები და ეს არაფრისგან ფულის მკეთებელი ადამიანები ყიდულობენ ქართულ მიწას იმისათვის კი არა, რომ რაღაცა პროდუქტი შექმნან, არამედ ყიდულობენ, რომ შემდეგ 1000 რჯულის დამპყრობლებს ჩაუგდონ ხელში და ჩვენი მოსახლეობა აბსოლუტური უმრავლესობა რჩება უმიწაწმოდ, მშიერი, მწყურვალი, ამიტომ გამოსავალს ვხედავ ერთადერთს. ორი ვარიანტია, ან ჩვენ ყველამ უნდა დავიხოცოთ შიმშილისაგან და გაჭივრებისაგან და სიღარიბისაგან, ან და ერთად უნდა შევიკრათ და ქუჩაში გამოვიდეთ და პანგურით გავყაროთ ესენი თავისი კაბინეტებიდან. ესენიც კანონმორჩილი ხალხი არიან, ეს მათ იცოდნენ, რომ ეს მიწა მისი არ იყო, მაგრამ ელოდებოდნენ აუქციონს და აუქციონის წესით შევისყიდითო ფიქრობდნენ. ამ დროს მოდის ვიღაც, ვისაც აქვს დიდი ფული და ჩვეულებრივი ადამიანის ინტერესებს არ იცავს და არ ითვალისწინებს. აქედან გამომდინარე მოდის შემოღობა მოხდა. ამ ჩვენმა სისხლმახორცმა, ჩვენმა ძმებმა და დებმა თავისი საკუთარი სახლები დაკარგენ და ისევ მოვიდნენ ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ მიგვეღო, ხო, და ჩვენი ძმებია და დებია და ჩვენც თუ ასე ვექცევით, რა განსხვავება აქვს იმ მომხდურ მტერსა და ამ მთავრობას შორის, რომელიც ესე ექცევა იძულებით გადაადგილებულ და ნაწვალე პირებს, ხო? აქციის მონაწილეებთან ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე თოფურია მივიდა. იგი აქციას პოლიტიკურად მართულს უწოდებს და მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. დღევანდელი მთავრობის და როგორც ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პრიორიტეტი არის ის თემა, რომ ქალაქში შეიქმნას საწარმოები, დასაქმდეს ადამიანები და რა თქმა უნდა სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას გაუმჯობესება. რაც მართლაც გაკეთდა რამოდენიმე ხნის უკან. მის ტერიტორიაზე, სადაც ახლა დღეს ვიმყოფებით ჩვენ, ეკონომიკის სააგენტომ გადასცა ინვესტორებს, სადაც კეთდება უზარმაზარი ფაბრიკა, სამკერვალო ფაბრიკა, სადაც მაქსიმალურად უნდა დასაქმდეს 3000 ადამიანი. როდესაც კომპანია და მოსახლეობას შორის წარიმართა რაღაც უთანხმოებები, მთხოვენ, რომ მოსულიყავე და შუამავალი ყოფილიყავე და რა თქმა უნდა მე გავითვალისწინე მოსახლეობის ინტერესები და როდესაც საუბარი წავიდა კომპანიასა და მოსახლეობას შორის, შეთანხმდნენ დღესდღეობით რასაც დაობენ კონკრეტულად პიროვნება, მაგრამ მე მინდა ვთქვა ერთი რაღაც, რომ ეს თემა არის პოლიტიზირებული, ეტყობა რომ ეს პიროვნება ზაზა რუგავა, რომელმაც კომენტარი გააკეთა, არის ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი და მას უკვე ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებმა ჩამოიყვანენ როგორც ოზურგეთიდან, სენაკიდან და ესე შემდეგ და პოლიტიზირება მისა, რომ თითქოს მას საარსებო წყაროს არ თმევენ. ეს შესაბამისად არასწორი არის ეს ინფორმაცია და მე მინდა რომ ვთქვა, რომ პირიქით ქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი ის თემა, რომ ქალაქში კეთდება ფაბრიკა, რომელსაც დასაქმდება უამრავი ადამიანი. თუ იძულებით გადაადგილებული პირების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა, დავის გაგრძელებას ისინი სასამართლოში გეგმავენ.